ბინაზიანებს ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს მიზანმიმართულად. ეს ერთ-ერთი საკითხი იყო, რომელზეც კელი დეგნანმა გამოსამშვიდობებელ პრესკონფერენციაზე დღეს თავად გაამახვილა ყურადღება. ფორმულას კითხვის საპასუხოდ, რომელიც ქართული ოცნების მხრიდან სტრატეგიულ პარტნიორზე თავდასხმებს ეხებოდა, დიპლომატმა განაცხადა, რომ საქართველოში აქტიურად მოქმედებს პრორუსული პროპაგანდა, რომლის მთავარი მიზანი საქართველოს ევროპული მომავლისთვის ძირის გამოთხრა. ვინ იგულისხმა დეგნანმა თეა თეთრაშვილი გვეტყვის, რომელიც და ესწრო დღევანდელ პრესკონფერენციას და დასვა კითხვების შემაჯამებელ შეხვედრაზე. გურამ, თუ გავითვალისწინებთ კითხვას, რომელიც დავუსვით კელი დეგნანს, ცხადია, რომ ამერიკელმა დიპლომატმა ქართული ოცნების ლიდერები იგულისხმა, რადგან შეკითხვა ეხებოდა სწორედ იმ ლანძღვის შემცვლელ განცხადებების კასკადს, რომელიც კეთდებოდა მმართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან ელჩის მისამართით და ამერიკის შეერთებული შტატების მისამართით. კელი დეგნანმა პირდაპირ თქვა, რომ ამ განცხადებების ავტორებს სურთ გააფუჭონ მრავალწლიანი ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, დააშორონ ჩვენი ქვეყანა ევროპული მომავლისგან და შეცდომაში შეიყვანონ ასევე და გახლიჩონ საზოგადოება, მაგრამ ეს არ გამოსდით. ისევ მედიის და მესამე სექტორის დახმარებით, თუმცა აქვე ისიც თქვა, რომ ეს ადამიანები, ანუ რუსული პროპაგანდისტული განცხადებების ავტორები, გვერდით უნდა გაიწიონ ქართული პოლიტიკიდან, რომ საქართველომ განვითარება გააგრძელოს. ქართული ოცნება კი, რა თქმა უნდა, ისევ ამ განცხადებების ადრესატად საკუთარ თავს არ მიიჩნევს და უფრო მეტიც, ივანიშვილის გუნდის ლიდერებმა დღეს ისევ არ გაუშვეს ხელიდან შანსი და გაცილების დღესაც კი ელჩს კიდევ ერთხელ დაესხნენ თავს. ჩვენ ვეხმარებით საქართველოს განაგრძოს პროგრესის გზა. პოლიტიკოსები პოლიტიკოსები არიან. პირადად არ ვიღებ არაფერს, რასაც ჩემს შესახებ ამბობენ. არიან ადამიანები, რომლებიც ზედმეტ ემოციას იჩენენ. ფოკუსი უნდა იყოს სამუშაოს შესრულებაზე. სამწუხაროდ ვთვლი, მიზნობრივი კამპანია მიმდინარეობს, რაც მიმართულია ევროკავშირისკენ მიმავალი გზის გამოთხრისკენ. ქართველები შეჩვეული არიან და ადრეც ყოფილან მომსწრენი ამ რუსული დეზინფორმაციის კამპანიის. დარწმუნებული ვარ, ჭეშმარიტება ქართველებისთვის არის ხელმისაწვდომი. საქართველოს მოქალაქეები არჩევანს გააკეთებენ. არ შევხვედრივ არ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩემზე ამ კომენტარებს აკეთებენ, ამიტომ პირადულად ვერ მივიღებ. ისინი ცდილობენ გაყონ საზოგადოება და დააბნიონ. სწორედ ამიტომ ეს ადამიანები გვერდით უნდა გავწიოთ. საქართველოს მოქალაქეებმა სიმართლე უნდა მოისმინონ. ძალზედ ინტენსიური პროპაგანდის კამპანია მიმდინარეობს პრორუსული ძალების მხრიდან. ცდილობენ ჩვენს პარტნიორობას ძირი გამოუთხარონ. რატომ ამბობენ ამას? არ აქვთ ფაქტები, არ ფლობენ ინფორმაციას და რა მოტივები ამუძრავებთ? ეს კითხვები უნდა დავსვათ. სტრატეგიული ურთიერთობა, მე მგონი, ეჭქვეშ არავის არ დაუღენებია. პრორუსული ძალების მხრიდან არა მხოლოდ საქართველოში მიმდინარეობს ინტენსიური კამპანია უფრო სწორედ პროევროპული, პროამერიკული დასავლური ღირებულების წინააღმდეგ, არამედ ეს არის მსოფლიოს სცენი. პარტნიორობა პირველ რიგში ნიშნავს ცხოველ განხილვებს, ნიშნავს დებატებს. შეიძლება რადიკალური დაპირისპირების რაღაც ფორმულირებებიც მოვიყვანოთ აქ, მაგრამ ორმხრივ ურთიერთობებს არ უხდება მთელი რიგი განცხადებები, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდან და ელჩისაგან მოდიოდა. ორმხრივ ურთიერთობები, რომელიც მრავალ ათეულ წელს ითვლის და საკმაოდ დინამიურად ვითარდებოდა. არჩევნებზე ეს აუცილებლად გამოჩნდება, ვინ როგორ ფიქრობს და ვინ რა ძირის გამოთხრას აპირებს თუ არ აპირებს. ანტიდასალურ რიტორიკასთან და ქმედებებთან ერთად კელი დეგნანმა არაფორმალურ მართველობაზეც ილაპარაკა. ელჩს კითხეს, ხედავს თუ არა ის ღია ნიშნებს, რომ ქვეყანას ოლიგარქი კერძოდ კი ბიძინა ივანიშვილი მართავს და შეერთებული შტატების ელჩმა შეიკავა თავის სახელების დასახელებებისგან, მაგრამ თქვა, რომ ყველა ქვეყანაში არსებობენ გავლენიანი ადამიანები, უბრალოდ საჭიროა ამ პროცესის მართვა. ამის დაძლევა კი მხოლოდ შესაბამისი კანონმდებლობების არსებობით არის შესაძლებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს დახმარებითაა შესაძლებელი. სხვადასხვა გავლენის მქონე ადამიანები არსებობენ ქვეყნებში. ვხედავთ ამას კანონმდებლობაზე და გატარებულ პოლიტიკაზე. ჩვენ ვცდილობთ წარმატებით ვიმუშაოთ ამაზე. ისეთი კანონმდებლობა უნდა შევიმუშაოთ, რომელიც გამორიცხავს ამ გავლენას. ეს არის საკითხი, რომლის წინაშეც მრავალი ქვეყანა იდგა. ყველა ქვეყანა თავის ფორმებს გამოიმუშავებს, ამიტომაც სახიფათოა სხვა ქვეყნის კანონის გადმოკოპირება.
კელი დეგნანმა სინანული გამოთქვა, რომ ტოვებს ქვეყანა, სადაც პოლარიზაცია მაღალ ნიშნულზე, თქვა, რომ ეს პოლარიზაცია უკიდურესად გამწვავდა გავრილოვის სისხლიანი ღამის შემდეგ და გაგახსენებთ, რომ ამ მოვლენების მთავარი შემოქმედიც ისევ ქართული ოცნება იყო. დეგნანმა კიდევ ერთხელ მოუწოდა სრულიად პოლიტიკურ სპექტრს, რომ დაძლიონ ეს პრობლემა და კონცენტრირება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებაზე და გასატარებელ რეფორმებზე მოახდინონ. იგივე რეკომენდაციას ის აძლევს თავის ადგილმონაცვლე რობინ დენიგანსაც, რომელსაც ურთულეს გარემოში მოუწევს მუშაობა, მით უმეტეს რომ მას საარჩევნო წელი ემთხვევა. ამ პრეს კონფერენციით კი კელი დეგნანმა დღეს დაასრულა დიპლომატიური მისია, რომელსაც 3 წელი და 7 თვე ხელმძღვანელობდა. ის თბილის უახლოეს დღეებში დატოვებს, ახალი ელჩი კი მოვალეობების შესრულებას უკვე ოქტომბერში შეუდგება. მადლობა თეა, ეს იყო თეა თეთრაშვილი. კელი დეგნანმა დღეს კიდევ ერთხელ განმარტა რა იგულისხმა, როცა ელექტრონული არჩევნების ხარვეზე ზესაუბრობდა. დიპლომატის თქმით, ზოგ ქვეყანაში გარკვეული გამოცდილების მიღების შემდეგ გადაწყვიტეს, რომ ეს მეთოდი საუკეთესო სულაც არ არის, მას ახლავს გარკვეული შეზღუდვები და ამიტომაც მნიშვნელოვანია მოსახლეობის ინფორმირებულობა. აქვე მან დააზუსტა, რომ ეუთო ოდირის ბოლო ანგარიში წინა არჩევნებისთვის სამართლიანი არავის უწოდებია. That the majority of Georgians have never საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას არასოდეს მიუცია ელექტრონულად ხმა. ინფორმაცია უნდა არსებობდეს პროცესზე, როგორ ჩატარდება. სწორედ ეს უზრუნველყოფს, რომ წარმოდგენა ჰქონდეთ, როგორ მუშაობს ელექტრონული ფორმა, ინფორმისგან განსხვავებით, რაზეც მიშოულები იყვნენ. საზოგადოების ინფორმირება და მომზადება უნდა მოხდეს სწორედ იმიტომ, რომ პროცესი უმტკივნეულოდ წარიმართოს. ელექტრონული არჩევნები არ არის 100%-ით დაცული. გვინახავს სხვა ქვეყნებში, სადაც იყენებდნენ ელექტრონულ არჩევნებს, და გამოცდილების შემდეგ გადაწყვიტეს, რომ ეს არ არის საუკეთესო, რადგან გარკვეული შეზღუდვები ახლავს. დღემდე თქვენ გინახავთ რამე საინფორმაციო კამპანია ამასთან დაკავშირებით? აი თქვენ მაგალითად იცით ხვალ, რომ ახალი სისტემით გამართება არჩევნები, რას ნიშნავს შინაარსობრივად ეს? ეს არავინ არ იცის. და რატო ხდება დაგვიანება ამ საინფორმაციო კამპანიის? რატო არ ხდება ხალხთან და საზოგადოებასთან მუშაობა? ეს კითხვები ხო გვაქვს აბსოლუტურად ყველას, არა? მაგრამ ყველაზე მთავარი აქ არის ელექტრონულობა, ან ტექნოლოგიების გამოყენება იმ მასობრივ მოსყიდვას, დაშინებას, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას ვერაფერს ვერ უზავს.